შვილების სახელები სამ წამში. დაჩი, ბასია, დუდუ, ტეო, ევა, ელისი. ნინო, ანა მარია, ბარბარე, ზურა, ელისაბედი, ანდრია, თეოდორა. სერაფიმე გამომრჩა. ანუკი, ანდრია, ლაზარე, დანიელი და მატილდა. სახელები სამ წამში. ელისაბედი, ნატალია, დაჩი, ვაჩე, ანასტასია. აჩი, ლაშა, საბა, რუსა, ერეკლე, ელენე, ილია. აღიარეთ, სახელები დღეში რამდენჯერ გერევათ? მე ხშირად ერთმანეთს მიმართებაში. დავითი, ცოტნე, გიორგი, ალექსანდრე, დემეტრე. ნინი, სალომე, სესილი, ანდრია, ელისაბედ, სესილი, ანდრია, მაქსიმე. სამ წამში თქვენი შვილის სახელები. დაჩი, ნიცა, გუგა, სანდრო, კატო, ტასო, მართა, ლუკა. ბარბარე, ანასტასია, ნიკოლოზი, სანდრო და ვაჩე. გაგიზარდეთ უფალმა, მადლობა. დეა, კატო, გაბრიელი, ალექსანდრა და გიორგი. ზურაბი, ასმათი, ნიკოლოზი, ბარბარე, ქეთევანი, დავითი, გიორგი, იოანე, ნინო, საბა და გამომრჩა ერთი. ქეთევანი, ქეთევანი. ქეთევანს გაუმარჯოს..